მივიხსენით, მივიხსენებით ჩვენს მაყურებელს თუ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ქართველებს და ნახევარ მსოფლიოს. აქ რა ხდება ახლა ქალბატონო თათულა? აქ არის კიდევ ვიმეორებ მსოფლიოში ყველაზე დიდი გამოყენა. აი აქ შეხედეთ. აქ არის ზევით მოლაპარაკების ოთახი, ვისაც დილერობა უნდა. როცა დილერობა გინდა, ყველა საბუთი თან უნდა ქონდეს თუ რას წარმოადგენ შენს ქვეყანაში. ამის შემდეგ შესაძლებელია მიაღწიო დილერობას ან დისტრიბუტორობას, ხო? ჩვენ Great Wall-თან უკვე 99% მოლაპარაკება დავამთავრეთ, მოლაპარაკება და Great Wall-ს ყავს დაახლოებით 40-მდე სხვადასხვა დასახელების ავტომობილი. მათ შორის მთავარი, ხო? სხვადასხვა ბრენდი შედის Great Wall-ში. Great Wall-ი არის მთავარი და მერე შედის უკვე სხვადასხვა ბრენდები, როგორც Volvo. კარგი. შედის თუ არა ტანკი? ტანკიც. ტანკი შედის. კიდევ რა ავტომობილები შედის? ტანკი, Volvo, შეყავს Great Wall-ს თავისი მოტოციკლეტების. არა, ეს მთავარი. მთავალიც. მთავალი ძალიან კარგი ბრენდი. დაახლოებით 20-მდე ავტომობილი, 30-მდე, 40-მდე ავტომობილი ყავს, მაგრამ ჩვენ ყველაზე მეტად დაინტერესებული ვართ პიკაპებით. ევრო 6-სა და ევრო 7-ის, როგორც ბენზინის, ისე ელექტროპიკაპებით, რომელიც არის ხვალინდელი დღე. მე ხო ვამბობდი, რომ ხვალინდელი დღეა. კიდევ ერთჯერ მინდა ჯერ აიწიეთ ხელი და აჩვენეთ მოსახლეობას. 3 მილიონი ადამიანი არის დღეს მთელს ჩინეთის აი ამ გამოფენაზე. ეს არის მსოფლიოში ყველაზე დიდი გამოფენა. ეს არის ერთი ოთახი. აქ არის 20, ხო? მე მგონი 20 თუ 30 ჰექტარზე გაკეთებული ეს გამოფენა. მომჯერა. 我某还有这个我就不太清楚。ეს არის Great Wall. 好像还发那个什么 Great Wall-ი გაყეთა. შეხედეთ კამერა, კამერა. ეს არის ჩვენებურად ლებიოდკა ქვია, აიწე ლებიოდკა ქვია და ეს არის შიიტი, რომელიც არის რკინა და პლასმასი ორივე ერთად და წარმოიდგინე ახლა ეს ავტომობილი იქნება ელექტრო, რომელიც 800-დან 1200 კილომეტრს გაიყვანს. დღეს დღეისობით ყველაზე ძლიერი ჩინური პიკაპი. აი ჩინურ პიკაპებში ეს არის დღეს ნომერ პირველი, შეხედეთ. შეხედეთ, ეს რო იყოს ხარისხი ამისი უმაღლესი რო არ იყოს, მაშინ ამას არ გააკეთებდნენ აი ამ დონეზე. ჩვენც გვაქვს ამის შედეგი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ბრენდთან 20 წლის წინ გვყავდა ამის პიკაპები. და დღესაც ყავს ეს პიკაპი. და დღესაც არის ჩვენს კომპანიაში მუშაობს. აი ნახეთ, შეხედეთ. წყალში, აი აქამდე გადადის, ისე რომ არ ჩაქრება, ხო? მოდით ნახეთ. აი რისი დამონტაჟება შეიძლება. აი მივყვეთ ახლა აქედან, სიტყვა. მივყვეთ აქედან, ეს არის საუკეთესო ბრენდი, მოიწიეთ, მოიწიეთ. აი ახლა უხსნიან, ჩვენი კოლეგები უხსნიან თუ როგორ, რამდენს გადის მონიტორი რას აჩვენებს და აქ არის ახსნა მთლიანად, შეხედეთ. ეს მნიშვნელოვანია მობრძანეთ, ხელის მეთაკიბი მნიშვნელოვანია ელექტროს. აი შეხედეთ, ექნება მონიტორი 1200 კილომეტრს გაიყვანს. შეხედეთ, მთლიანად ზევით ჭერი ლუქია. შეხედეთ. შეხედეთ, შიგნით. ეს არის პიკაპების, ამას ეძახიან პიკაპების მეფეს. შეხედეთ, თავისი ყველაფერი აქვს ამას. უყურეთ, მობრძანეთ, შეხედეთ. ამას ბუგას ეძახიან. შეხედეთ. აი ეს შეგიძლია მოხსნა და ექნება ესეთი გასახური, ხო? კი, ცალკე ესენიც გვექნება ჩვენ ცენტრში. ცალ-ცალკე. უყურეთ, ეს არის ხვალინდელი დღე კი არა, ამას 20 წლის უკან ვყიდიდით, მაგრამ სხვა ავტომობილს. დღეს კი ეს არის საუკეთესო გაუმჯობესებული ვარიანტი. აი შეგიძლია გაწვეთ, დაისვენოთ,. ზევით ახვიდეთ, მესამე სართულზე დაждდეთ, ეს არის საუკეთესო ბრენდი. გარეთ სკამები დადგათ და ჩნებში დაისვენეთ და წინ შეხედეთ. უბრალოდ შეხედეთ რამდენი ბალეჩიკი ყავს ამ ავტომობილს. შეხედეთ, აჩვენე, გაათვალიერებიე, შეხედეთ, აი ყველა ამ ავტომობილის მსურველია და ეს არის Great Wall-ი, ნომერ პირველი პიკაპებში კი არა, საერთოდ ერთ-ერთი უძლიერესი კომპანია არის ჩინეთში. მანქანას რო ვიყოლობ, წამსაწყებობა. რა თქმა უნდა, უყურეთ. და ფასი ეხება, აი ძალიან იაფი. მაგრამ ეს იაფი, ესე არ მიიჩნიოს ადამიანებმა, რომ აუ იაფია და ხარისხო არა. ძალიან მაგარი ხარისხი აქვს. ავტომობილს, რომელსაც აქვს გარანტია 5 წელი, 6 წელი, 7 წელი, როგორ შეიძლება ხარისხი იყოს ცუდი? რეალობაში მიზანი არის ის, რომ გააკეთო ხარისხი გერმანელები მაღალი და ფასი იყოს დაბალი. აი შეხედეთ რა კარგი ავტომობილია, შეხედეთ. აი მინდა რომ სალონი გაგათვალიერებიოთ, მენეჯერები თვითონ ათვალიერებიებენ, უხსნიან, როგორ არის, იცი, აქ ხდება დილერობის მიღება. აი ეს მობზანდით, აი ნახეთ, აი ზუსტად როგორც მერსედესის რულია, ზუსტად ისეთი რული აქვს, ზუსტად იგივე რაც მერსედესი. შეხედეთ, სიდენია, მიწევა, მოწევა, გათბობა, მობზანდით ემბლემა და ყველაფერი არის უმაღლეს დონეზე. აი ამას ის რატო არა აქვს, ან ეს რატო არა აქვს, ესე არ იქნება, ეს იქნება ყველაფერი უმაღლეს დონეზე არის აწყობილი და ექნება 6 და 7 წელი. წარმოიდგინეთ ახლა, აქ არის ხომ მთელი მსოფლიო აქ არის და პიკაპი თუ ვინმეს აინტერესებს, ყველა მოდის აქ. ახლა კიდევ ერთ ჯერ ვთქვათ, რომ პიკაპები საქართველოში ყოველთვის იყო პოპულარული, ხო? და იქნება მომავალშიც პოპულარული. მობზანდით, მეორე სხვა საფორმაცია. ეს პიკაპი იგივეა ეს პიკაპი, მაგრამ უფრო დაბალი კომპლექტაციით. ის არის უმაღლესი დონის. ეს უფრო დაბალი კომპლექტაციით, მაგრამ ამის ფასიც დღეს იქნება ძალიან ისეთი ფასი იქნება, რომ აი ყველას სურვილი ექნება, რომ ეს ავტომობილი შეიძინოს. წარმოიდგინე როგორი გადასართავი კოლოფი, შეხედეთ ლუქი როგორი აქვს. აგერ წინ მობზანდით. ერთი კამერა, ორი კამერა, სამი კამერა, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. მობზანდით. შეხედეთ. ორი და ოთხი კუბი. ორი და ოთხი კუბი, ბენზინი და ევრო 6. მობზანდით. სამშენებლო კომპანიებისთვის არის ეს ნომერ პირველი. შეხედეთ. აქსესუარები. მობზანდით, აი შეგიძლიათ ეს მოხსნათ, ეს მთლიანად შეგიძლიათ მოხსნათ და დატოვოთ ეს მარტო. აი ეს მთლიანად ჩადის, ეს მთლიანობაში იხსნება. მოდით მობზანდით შეხედეთ. აი ეს არის ავტომობილი, ეს არის პიკაპი, შეხედეთ. აი რა გინდა რო არ არის. აი რა შეხედეთ. რაც გინდა, რასაც გინდა ჩაალაგებთ, სადაც გინდა იქ წაიღებთ. ეს არის ეს საუკეთესო ბრენდი, ეს კიდე არის მიწევა, მოწევა. აქ ყველაფერი იყიდებოდეს იქნება, თქვა ცალ-ცალკე. აი შეხედეთ, შეიძენს ჩვენი მომხმარებელი მანქანას და საშუალება იქნება, რომ ისინი შეიძინონ. ცალ-ცალკე, ხო? ყველა იქნება ცალ-ცალკე. აი იმას მაგალითად სხვადასხვა ალუმინის დისკები ქონდა, საბურავი ქონდა, ამას კიდე სხვანაირი. ყველა ავტომობილს აქვს სხვადასხვანაირი. აგერ არის უფრო იაფიანი ვერსია ვთქვათ. და ამოსარჩევადაა, აი რომელი ვერსია გინდა იმის მიხედვითაა. ეს კიდე აქ, აი შეგიძლიათ ნახოთ, აი შეხედეთ ეს ოფისი, უყურე სადაც აწერია Great Wall-ი, თავიდან ბოლომდე ეს არის დათმობილი Great Wall-ისთვის. იმოდენა კომპანია, იმდენად დიდი კომპანია, რომ ეს არის Great Hall, ეს მთლიანი ოთახი დაკავებული. მთლიანი ზედა ოთახი დაკავებულია. წარმოიდგინე, ეს არის ქვეყანაში ქვეყანა, იმიტომ რომ ეს არის Great Hall. მოგზავნით. სხვადასხვა ფერი, სხვადასხვა ვერსია. მოგზავნით. 想换的话，也可以分到一分后去。就是大家主要是看车，因为其实车展是要把所有的新车都了解干净，这个是一个更好的部分。აი ეს ვერსია, აი ეს ვერსია. ნახეთ სალონი. მოდით, აგერ უკანა სალონი ნახეთ. შეხედეთ. ისე რომ ან ის არა აქვს, ეს არა აქვს, არ იქნება, ეს არის უმაღლესი ხარისხი. შეხედე ემბლემა, შეხედე ემბლემა. აი, GWM. შეხედე, ბრენდი არის ნომერ 1. Not two, number 1. Okay? Number one. Yes, number 1. ნომერ პირველია, შეხედე. ბიჭები, გოგოები, შეხედე. შეხედე. სისტემა არის აწყობილი. Great Wall-ი მთელ ევროპაშია, მთელ აზიაშია და ამერიკაშიც არის და არის თბილისშიც იქნება. Thank you very much. Great Hall number 1. Okay? მობრძანდით, მობრძანდით. 不是啊，别的都接下了，别的都测出来，把这个最后的一个大部分。好，那么还是上这个 V2 的。他说那个哦。可以。我一会儿下去，大概说就是跟他再说，让你知道我是你的钱。ნახე რული როგორი აქვს? აი Mercedes. ზუსტად Mercedes-ის ანალოგია. აი თუ გინდა ჯიპი, ეს არის ჯიპი. აი შეხედე. აი ეს არის ჯიპი, შეხედე.身材比较魁梧。 მთლიანად ბლოკი, რული და ეს იმაზე უფრო იაფი იქნება, თვე რომ წარმოგიდგენია. ეს ავტომობილი საქართველოში ყველა მეორე ადამიანს ეყოლება, იმიტომ რომ ეს არის Great Wall-ის პიკაპი. ნახეთ, ეს გოგონა რა ლამაზი გოგონა, ესეც ერთი ქვეყნიდან არის ჩამოსული, ლამაზი გოგონაა და მთელი დღეა ეს წვალობს, რომ Great Wall-ის დილერობა გააკეთოს. ამიტომ ეს აუცილებლად გააკეთებს დილერობას. Thank you. Thank you. Do you know how to pronounce this, Yes. this name? Yes. Great Wall. Chinese. Chang Cheng Hao. Yes. Chang Cheng Hao. Yes. China number one Great Wall. Okay? Thank you very much. Thank you. Can you გისურვებთ can you say the name with me together? Yes. Chang Cheng Hao. გისურვებთ Chang Cheng Hao. Chang Chao Fan. Hao. Chang Chao Fan. Hao. Ha. Chang Cheng Hao. Yeah. Chang Chao Fan. Yeah. Okay. One, two, three. Chang Cheng Hua. Thank you. Thank you very much. გისურვებთ წარმატებას. ეს არის ცხოვრება. ევროპა, ევროპას ევროპა, მაგრამ აზიაც ევროპა. გისურვებთ წარმატებას.